ეთერშია დღის ამბები 13 საათზე. თბილისში უბედური შემთხვევის დროს გარდაცვლილი 23 წლის მარიამ ყანდაშვილის და 25 წლის გოგა გოლეთიანის ცხედრები უკვე ოჯახებში გადაასვენეს. ორი ახალგაზრდა ბაგებისა და უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის დამაკავშირებელი ხიდიდან გადმოხტომას ემსხვერპლა. ისინი ექსტრემალური სპორტის როუპ ჯამპინგის მიმდევრები იყვნენ, რაც ფეხზე მობმული თოკი ციმაღლიდან ხტომას ნიშნავს. რა მოხდა რეალურად გუშინ საღამოს და იყო თუ არა უსაფრთხოების ნორმები დაცული? მარიამ ნეფარიძე გვერდთობა პირდაპირ ეთერში. Ახი ვიკო, რა მოხდა რეალურად გუშინ ამას გამოძიება რამდენიმე დღეში დაადგეს, თუმცა მანამდე გეტყვით, რომ მარიამ ყანდაშვილი და გოგა გოლეთიანის ცხედრები გადაასვენეს უკვე ოჯახებში. დღეს რეალ ტივის გადამღები ჯგუფი ესაუბრა ორივე გარდაცვლილის ოჯახის წევრებს, როგორც მარიამ ყანდაშვილის ნათესავები და მეგობრები ამბობენ, მარიამის ოცნება იყო, რომ გადმომხტარიყო ხიდიდან და მას რამდენიმე თვის წინ მიმოწერაც ჰქონდა ფეისბუქის საშუალებით მის მეგობარ გოგა გოლეთიან და გოგა ჰპირდებოდა, რომ ის მას ამოცნებას აუსრულებდა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა მეგობრების, ახლობლებისა და ამ ფეისბუქის ნაწყვეტის კომენტარები. მას ოცნება იყო მან გადმოხტომა საერთოდ. გადმოხტა და ის ოცნება. გადმოხტარა ის რაღაციდან. მაღლი კორპუსიდან იქ რაღაც გადმოსახტომი ყოფილა, ისე თავი და ქალი გადმოხტარენ და ეთყობა გაუმართავი იყო და რა გაჭყდათ რომ მოხტარო ისე დავარდენ და ბოლო დაიყო. ორი შოკირებული ვარ თელი ნაცავი ოჯახის წევრები. ამდაგვარი გაუკეთებია, მაგრამ აი ასეთი რა მოხდა, რა იყო, არ ვიცი, მანდ იყო, მანდ გააკეთა სხვაგან, ზუსტად ვერ გეტყვით, დაზუსტებით არ ვიცი. ე, რა მაგარია, მეც მინდა. წაგიყვან მერე და გადმოგაგდებ, თუ არ დამავიწყდა. აა, შენ მაქედან გადმოგაგდეს? მე კიდე მგონია ხტებიან ხოლმე. ეს შენ გითხარი, გადაგაგდებ თქო, თორემ მე თავისთავად გადავხტი. რაღაც არ ამგონია მეც, რომ ვინმეს დახმარება დამჭირდეს ხიდიდან გადმოხტომაში. კოჩაღი გოგო ხარ. შემთხვევა გუშინ დაახლოებით 7 საათისთვის მოხდა მაღლივი კორპუსის ხიდიდან 23 წლის მარიამ ყანდაშვილი და გოგა გოლეთიანი გადმოხტენ და გადმოხტომისას ძირითადი და სათადარიგო თოკი გაწყდა და ისინი ადგილზევე გარდაიცვალნენ. როგორც ექსპერტები ამბობენ, თოკის ვარგი ვადა იყო გასული, შესაბამისად ისინი აცხადებენ, რომ გადმოხტომა მხოლოდ 600 ჯერ იყო დაშვებული, ხოლო ორგანიზატორებმა თოკი გამოიყენეს 1000 ჯერ. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ახლა სოციალური სამსახურის უფროსის კომენტარი, რომელიც გუშინ ადგილზე იმყოფებოდა. სამი ბრიგადა გამოვიდა ერთდროულად, მოსვლისთანავე ჩავიდნენ, დათვალიერება გააკეთეს, მაგრამ სამწუხაროდ მანდილოსანი გარდაცვლილი იყო, ერთ-ერთი მანდილოსანი იყო და მეორე ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც ჯერ ცოცხალი იყო, მაგრამ სასწრაფო დახმარების ბრიგადა დროზე გამოცხადა, მაგრამ სამწუხაროდ ისაც მალევე გარდაიცვალა. ჩვენ ვფიქრობ, რომ ეს არის ორგანიზატორების და ინსტრუქტორების გარკვეული უპასუხისგებლობა და დაუდევრობა. რამდენადაც ეს სპორტი, ნუ დიდი ხანია თბილისში ტარდება, ძალიან ბევრჯერ ჩატარებულა ღონისძიებები, მაგრამ მსგავსი ფაქტი არასდროს არ დაფიქსირებულა. ნუ ჩვენი ინფორმაციის ღონისძიება სრულდებოდა, როდესაც ნუ ახალგაზრდა ქალმა და მამაკაცმა გადაწყვიტეს ერთდროული გადახტომა. ვფიქრობთ, რომ ეს ორი ადამიანის ერთდროული გადახტომა არ შეიძლება, ნუ ფაქტიც ამაზე მეტყველებს, რამდენადაც გაწყდა როგორც ძირითადი, ასევე სათადარიგო თოკიც. ხტებიან სიმაღლიდან, ან ხიდიდან, ან ამწეკრანიდან, საიდან, რა ყლდიდან. ფეხზე იბავენ რეზინაზე, ხტებიან სიმაღლიდან ქვემოთ, რა და ნელაშები. ორგანიზაციის წარმომადგენლები, რომლებიც საქართველოში ექსტრემისტული სპორტის პოპულარიზაციას ეწეოდნენ გუშინ მთელი ხამის განმავლობაში, პოლიციაში დაკითხვაზე იმყოფებოდნენ და შესაბამისად რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი, ეს შემთხვევა იყო უბედური შემთხვევა თუ დაუდევრობა. ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის პარტიების რეიტინგების პრეზენტაცია თბილისი მერიოთში. რა პერიოდს მოიცავს NDI-ის კვლევის საველე სამუშაოები საქართველოს მასშტაბით? რამდენი რესპონდენტი გამოიკითხა და რომელი პარტია ლიდერობს გამოკითხვის შედეგად? თემაზე ანა ჯიქია მუშაობს და ახლა ის პირდაპირ ეთერში გვესაუბრება.
მოგესალმები ივა. Უკვე ცნობილია ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის შედეგები. Სულ გამოიკითხა 6000-ზე მეტი ადამიანი, ხოლო კვლევების საველე სამუშაოები 4-დან 22 ივნისის ჩათვლით მიმდინარეობდა. რაც შეეხება ინდიის კვლევების შედეგებს, იგი ასე გამოიყურება. Კითხვაზე ხოლმე საპარლამენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას, პროცენტები ასე გადანაწილდა. ნაციონალური მოძრაობა 36%, კოალიცია ქართულოცნებას ხმას 18% მისცემს. ქრისტიან დემოკრატიულ პარტიას ნდობაკი 3%-მა გამოუცხადა. Სხვა ოპოზიციურმა პარტიებმა ჯამში 1% მოაგროვეს, ხოლო ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს 22%. Კითხვაზე როგორ შეფასებით ქვემოთ ჩამოთვლილთა საქმიანობას, პროცენტები ასე გადანაწილდა. საქართველოს ჯარს ძალიან კარგად 165% აფასებს, კარგად 41%, ხოლო კითხვაზე პასუხი არ აქვს 115%. საქართველოს პოლიციას ძალიან კარგად აფასებს 114%, კარგად 44%, ხოლო პასუხი არ ვიცი 109%. ერთიან ნაციონალურ მოძრაობას რაც შეეხება, ძალიან კარგად მას 8% აფასებს, კარგად 29%, ხოლო არ იცი 9%. რაც შეეხება კოალიციას ქართულოცნებას, მის საქმიანობას ძალიან კარგად 11 აფასებს, კარგად 18%, ხოლო პასუხი არ აქვს კითხვაზე 25%. Რაც შეეხება კითხვას, მოგწონთ თუ არა კონკრეტული პერსონები, კვლევების შედეგების პირველი ხუთეული ასე გამოიყურება. საქართველოს პატრიარქი 92%, გიგი უგულავა 60%, მიხეილ სააკაშვილი 48%, ბანო მერაბიშვილი 45%, დავით ბაქრაძე 53%, ხოლო გიორგი თარგამაძე 50%. Როგორც NDI-ის კვლევების ხელმძღვანელმა საქართველოში ლუის ნავარომ დღეს განაცხადა, ამ კვლევის შედეგები რომ ზუსტი ყოფილიყო და ინფორმაცია არ გაჟონილიყო, პოლიტიკური პარტიებისთვის არ გახდა იგი ცნობილი. ცნობილი და ხელმისაწვდომი. Და ამ კვლევების შედეგების პრეზენტაცია დღეს მხოლოდ ჟურნალისტებისთვის იყო. ძნელი სათქმელია რა შედეგები იქნება არჩევნებზე, რადგან კვლევა 4 თვით ადრე ჩატარდა. NDI აქამდე მხოლოდ პოლიტიკურ პარტიებს უზიარებდა კვლევის შედეგებს, თუმცა ინფორმაცია მაინც ჟონავდა და არასწორი ინტერპრეტაციით ვრცელდებოდა. ჩვენ უზრუნველყავით გამჭვირვალობა და ამიტომ მივაწოდეთ პარტიების რეიტინგი მედიას. NDI-ის კვლევის შედეგებს უკვე მოყვა შეფასებებით როგორც პოზიციის, ასევე ოპოზიციის მხრიდანაც. ზოგიერთი პოლიტიკური პარტია NDI-ის შედეგებს არ აღიარებს, ხოლო ზოგიერთი ოპოზიციონერი თვლის, რომ ეს შედეგები ერთგვარი გზამკვლევი იქნება არჩევნების პერიოდში. ჩვენ მადლობლები ვართ ჩვენი აღმოჩენის, იმიტომ რომ გვაქვს ძალიან მაღალი ხარდაჭერა. ამ პერიოდში ძიებს არ დაგვიწყია საარჩევნო კამპანია. თავარი, რასაც ეს კვლევაც უჩვენებს და ნებისმიერი ჩვენი შეხვედრა ჩვენს აღმოჩენებთან, ჩვენს ხალხთან არის ის, რომ ჩვენ უნდა კონცენტრირდეთ კიდევ უფრო მეტად იმ საკითხებზე, რომელიც არის მნიშვნელოვანი ჩვენი ხალხისთვის. ეს არის დასაქმება, ეს არის ხელმისაწვდომი ჯანდაცვა და ეს არის სოფლის განვითარება. ეს არის გარკვეული გზამკვლევი იმისა, როგორ უნდა ჩავატარო ჩვენი კამპანია იმისათვის, რომ უკეთეს შედეგს მივაღწიოთ. ბუნებრივია ნდობა უნდობლობას ჩვენ არ ვაღენებთ კითხვის ნიშნის წინაშე, იმიტომ რომ ეს არის კონკრეტული კვლევი, კონკრეტული მეთოდოლოგია და ამ მეთოდოლოგიის შესაბამისად ეს რიცხვები მივიღეთ. ხო, ნუ აბსურდია ხო თქვათ, რომ თუ კი რიცხვები მე არ მომწონს, ამიტომ ეს რიცხვები არ არსებობს. მე შედეგები არ მინახავს, მაგრამ რომც მენახა, მაინც ისეთივე იქნებოდა ჩემი კომენტარი, როგორიც იქნება ახლა. NDI-ის შესახებ ჩვენ ძალიან ბევრი განცხადება გავაკეთეთ. ამაზე ბევრჯერ ვილაპარაკეთ ამ ბრიფინგების დროსაც. აქედან გამომდინარე ჩემი პოზიცია არ შეცვლილა. მე პირადად და კოალიციის ლიდერები იზიარებენ ამ პოზიციას, არ ვენდობთ NDI-ის კვლევებს. არჩევნებამდე სულ ცოტა დრო რჩება და როგორც დღეს ლუის ნავარომ აღნიშნა, წინა წლის კვლევის შედეგები და არჩევნების შედეგები ფაქტობრივად იდენტური იყო. ქართული ოცნება ოს ხალხთან დიალოგის აღდგენის ერთ-ერთ ძირითად საშუალებად ერგნეთის ბაზრობას მიიჩნევს. მაია ფანჯიკიძის განცხადებით, ბაზრობა კანონის ჩარჩოებში უნდა მოექცეს და აუცილებლად უნდა აღდგეს. თუმცა ოცნებაში ბაზრობის კანონის ჩარჩოებში მოქცევისა და ლეგალიზების გზებზე არ საუბრობენ. ტრადიციულ ბრიფინგზე ქართული ოცნების პრესპიკერმა ნაციონალური მოძრაობის მიერ შემუშავებულ ქცევის კოდექსზეც ისაუბრა და აღნიშნა, რომ კოალიციის წევრები ამ დოკუმენტს ხელს არ მოაწერენ და იქვე დასძინა, რომ ქართულ ოცნებას ამ საკითხთან დაკავშირებით საკუთარი პრეტენზიები აქვს. ამაზე იყო საუბარი ბატონი ბიძინა ივანიშვილის გამოსვლაში გუშინ, რომ კანონიერ ჩარჩოებში შესაძლებელია ოსებსა და ქართველებს შორის ისევ გამოიკვეთოს საერთო ინტერესები. ძალიან ხშირად ეს ინტერესები უკავშირდება საერთო ბიზნესს. დეტალებზე თუ როგორ შეიძლება ეს კონკრეტულად გაკეთდეს, რასაკურველია მე დღეს ვერაფერს ვერ მოგახსენებ. მთავარი ამ ეტაპზე არის ინიციატივა, მთავარი არის იდეა,
რომ ეს იყო დადებითი მოვლენა ოსებსა და ქართველებს შორის ურთიერთობის გასაღმავებლად და ეს მოვლენა გარკვეული სახით შეიძლება სახეცვლილებით აუცილებლად უნდა აღდგეს იმისათვის, რომ ნდობა გაღმავდეს. ქართული ოცნების ლიდერმა ტრადიცია არც ამჯერად დაარღვია და გორში გამართულ აქციაზე შიდა ქართლის რეგიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები დაასახელა. ქართული ოცნებიდან გორში კენჩს კონფლიქტის მოგვარების შერეული საკონტროლო კომისიის ყოფილი წევრი სოსო ვახტანგაშვილი, იყრის ქარელში ლერი ხაბელოვი, ხაშურში ორგზის პარლამენტის წევრი ვალერი გელაშვილი, კასპში კი დავით ონოფრიშვილი. მაჟორიტარობის კანდიდატების წარდგენისას ივანიშვილს საკუთარი თანაგუნდელების გვარები დაავიწყდა და ვალერი გელაშვილი ვალერი გელბახიანად მოიხსენია. საქართველოს ხუნდებრივ კალაპოტს უბრუნდებოდა. ხაშურში მოყოლება ვალერი გელბახიანი, ცნობილი ბიზნესმენი. ხაშური. გელბახიანი გახლავთ საჩხერელი კაცი, რა ხო და აი როგორ ამერია, მაინც საჩხერე რას მიშობა. გორის მაჟორიტარი დეპუტატები იქნება სოსო ვახტანგაშვილი. მას ვახტანგაზე მახასაც ეძახიან ესე ნიხრეს ისე სოსო უფრო მეტ მაინც ის კასპში გვეყოლება მაჟორიტარობის კანდიდატი დავით ონოფრიშვილი. ახალ სადაზღვეო პოლისებს მფლობელები 1 სექტემბრიდან გამოიყენებენ. პოლისების დარიგება უკვე დაიწყო. სახელმწიფო დაზღვევას ყველა პენსიონერი 5 წლამდე ასაკის ყველა ბავშვი და სტუდენტები მიიღებენ. პროგრამა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებსაც შეეხებათ. სადაზღვეო პოლისით გათვალისწინებული სამედიცინო მომსახურების დეტალები დღეს ფოჩში შეკრებილ მოსახლეობას ჯანდაცვის მინისტრმა გააცნო. ზურაბ ჭიაბერაშვილის განცხადებით, ჯანმრთელობის პრობლემა კიდევ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს და მთავრობა მუშაობს, რომ დაზღვევა ქვეყანაში ყველა ადამიანმა მიიღოს. პოლისების გამოყენება 1 სექტემბრიდან უკვე შესაძლებელი გახდება. მათ დღეიდან საქართველოს ფოსტის წარმომადგენლები მცირეწლოვან ბავშვებთან, სტუდენტებთან და შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან თავად მიიტანენ. ყველაზე მეტად სამეზობლოში რომ ვთქვათ ვიღაცას სიმს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლისებს დღეს ათასობით ადამიანი საქართველოს ყველა კუთხეში, ყველა ქალაქში, ყველა რაიონში 550,000-ზე მეტი პენსიონერი იღებს. რაც პენსიასთან ერთად რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ მთელი ამ ხნის განმავლობაში რაც საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერი, მთავრობის თითოეული წევრი დადის მთელ საქართველოში და ხვდება უამრავ ადამიანს, დავინახეთ რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს და ჯანმრთელობა და ჯანმრთელობასთან დაკავშირებული რისკები და ხარჯები კი სწორედ ის არის რაც თითოეულ ოჯახს ყველაზე მეტად აღელვებს, იმიტომ რომ ყველას გვაქვს ასეთი შიში რომ ვაიმე ან მე ან ჩემი ოჯახის წევრს რომ რამე გაუჭirdეს გვაქვს თუ არა საკმარისი ფული იმისათვის რომ ან ვიმკურნალო ან ოჯახის წევრს უმკურნალოთ და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ თითოეული პენსიონერი რომელიც ახლაც ლიბერტი ბანკის რაიონულ ოფისებში დგას რიგში და ელოდება პენსიას პენსიასთან ერთად მიიღებს არამხოლოდ თანხას არამედ მიიღებს ჯანმრთელობის დაზღვევის პოლის და მე მინდა ყველას მოგილოცოთ ეს დღე 1 სექტემბრიდან თქვენ შეგეძლებათ აი ამ დაზღვევის პოლისების გამოყენება და ბუნებრივია ეს იქნება ძალიან დიდი დახმარება თითოეული ოჯახისათვის. დამატებით 550,000-ზე მეტი პენსიონერი უკვე თქვი, დამატებით კიდევ საქართველოს ფოსტა აი ამ დღევანდელი დღიდან აი ესეთ პოლისებს მიიტანს იმ ოჯახებში, სადაც არიან 0-დან 5 წლის ჩათვლით ბავშვები და ასეთი არის 250,000-ზე მეტი ბავშვი მთელი ქვეყნის მასშტაბით. ასევე ასეთი პოლისები მეუა იმ ოჯახებს, სადაც არიან სტუდენტები. ასეთი პოლისები მეუა იმ ოჯახებს, სადაც არიან მკვეთრად გამოხატული, ანუ პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობების პირები და აგრეთვე ყველა ბავშვი, ანუ 18 წლამდე შეზღუდული შესაძლებლობების პირი. თქვენ კარგად იცით, რომ ჩვენ პენსიონერების ნაწილს და ბავშვების ნაწილს უკვე ვაზღვევდით, როგორც სახელმწიფო, იქიდან გამომდინარე, რომ ისინი სოციალურად დაუცველი ოჯახის წევრები იყვნენ და თქვენ თუ კითხავთ თითოეულ თქვენს მეზობელს, ახლობელს, ვისაც უკვე ქონდა პოლისი, გეტყვით, რომ მათ ძალიან მნიშვნელოვნად შეუმსუბუქა ჯანმრთელობის ხარჯი ამ პოლისმა და ეხლა თქვენ შეგიძლიათ უკვე ამითი ისარგებლოთ. იმიტომ რომ ჩვენ ეხლა აქ ვართ ფოთის განახლებულ სავადმყოფოში და ამ სავადმყოფოში თავისთავად კარგი არის კვალიფიციური პერსონალი, ახალი აპარატურა, განახლებული ყველაფერი, მაგრამ
სირთულეს ქმნის ის, რომ თითოეული ადამიანი ფიქრობს, რომ რა თქმა უნდა ახალი საავადმყოფო თუ არ შემიძლია შევიდე და იქ ელემენტარული ანალიზი გავიკეთო და ამიტომ ჩვენი მთავარი ამოცანა და როდესაც პრეზიდენტმა ეს გააჟღერა ჯერ კიდევ პარლამენტში და გამოვიდა ამ ინიციატივით და თქვენ იცით რომ საქართველოს მთავრობა ამაზე მუშაობს ჩვენი მთავარი ამოცანა არის რომ ყველა ოჯახს დავეხმაროთ იმაში რაშიც ყველაზე მეტად სჭირდება და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჯანმრთელობის დაზღვევა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რითაც ჩვენ შეგვიძლია ამაში დაგეხმაროთ ისავლე დღეს დასაქმდი ხვალ ამ ლოზუნგით განათლების სამინისტრო ახალ პროექტს იწყებს რომელიც ნებისმიერ მსურველს საშუალებას აძლევს ინგლისურ ენაში კომპიუტერულ უნარჩვებსა და პროფესიულ ორიენტაციაში გადამზადების ორთვიანი კურსი გაიაროს პროექტის ვებგვერდის პრეზენტაცია დღეს განათლების მინისტრმა გამართა რეგისტრაციის გავლა 25 წლიდან ნებისმიერ მსურველს შეუძლია თქვენ დიდი იმედი გვაქვს რომ მსგავსი ტრენინგი პროფესიულ ორიენტაციაში ნამდვილად დაეხმარება იმ ადამიანს რომელიც გაივლის ამ ტრენინგს დასაქმებაში და წაადგება მას სამომავლო კარიერის დაწყებაში შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებისათვის თბილისში 350 ადგილას მოეწყო სპეციალურად ადაპტირებული პარკირების ადგილები, სადაც 1 აგვისტოდან არასწორად გაჩერებული მანქანებისათვის ჯარიმები ამოქმედდება. თბილისის მერიაში შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანებისათვის სპეციალური საინფორმაციო ცენტრიც მოეწყო. მნიშვნელოვანია რომ გარემო მომსახურებს იყოს ადაპტირებული. მერია იძლევა ამის მაგალითს და მოუწოდებს ყველა კერძო, ყველა სახელმწიფო ორგანიზაციას განსაკუთრებით სამეცნიერო დაწესებულებებს რომ ადაპტირებული გარემო შექმნათ შეზღუდული შესაძლებლობის პირებისათვის. თბილისში გამოყოფილია 350 ადგილი ამ ეტაპისთვის, ამ ტიპის ბრძოლებისთვის. დაწყებული დღეიდან ყველა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი შეუძლია მოვიდეს მერიას პირველსაფრთხეზე, აიღოს სპეციალური საცნობი ნიშანი და 1 აგვისტოდან უკვე დაიწყება ადმინისტრება კონკრეტულად აი იმ ადგილებში, სადაც გამოყოფილია პროცესავით მათთვის პარკირების ადგილი, ასე რომ მათ შეუძლიათ სრულად და შეუზღუდავად გამოიყენონ მათთვის გამოყოფილი პარკირების ადგილები. ეს მოხდა პრეზენტირება ერთ-ერთი საკითხის, ეს არის ავტოსატრანსპორტო საშუალებების სადგომებთან დაკავშირებით. და მე ძალიან მოხარული ვარ ეს საკითხი გადაწყდა დადებითად და ძალიან მალე უბრალოდ გაცილებით იოლი გახდება და სუბი გახდება ჩვენი ცხოვრება, რადგან ქალაქში ყოველთვის იყო ნიშნები, მაგრამ სამწუხაროდ სხვა ავტომობილები აკეთებენ მე. რუსეთში არასამთავრობო ორგანიზაციებთან დაკავშირებით მიღებული კანონი შესაძლოა მედიასაც შეეხო. სექტემბრიდან საკანონმდებლო ორგანოში განიხილავენ პროექტს, რომლის მიხედვითაც იმ მედია საშუალებებს, რომლებიც საზღვარგარეთიდან დაფინანსდებიან, რუსეთში უცხოეთის აგენტის სტატუსს მიანიჭებენ. გარდა ამისა, სექტემბრიდან რუსეთის დუმა განიხილავს პროექტს, რომლის მიხედვითაც დეპუტატებისათვის საპარლამენტო მანდატის ჩამორთმევა პარლამენტის ქვედა პალატის ხელმძღვანელსა და ეტიკეტის კომიტეტს მიენიჭება. შესაბამისად, უფლება სასამართლოს პრეროგატივა აღარ იქნება. რუსეთის ოპოზიცია მთავრობის მხრიდან უპრეცედენტო то цензурасა და ზეწოლაზე ალაპარაკდა. რუსეთის პრეზიდენტის სტიქიით დაზარალებული კრიმსკის რეგიონის ტრაგედიიდან ერთი კვირის შემდეგ ესტუმრა ვლადიმერ პუტინი კრიმსკის გუბერნატორს შეხვდა და ალექსანდრ ტკაჩევი არასათანადო რეაგირებისათვის გააკრიტიკა. ვლადიმერ პუტინმა დაზარალებული მოსახლეობისათვის კომპენსაციის გაზრდის შესაძლებლობა არ გამორიცხა. პარალელურად საგანგებო საქმეთა სამინისტრომ გარდაცვლილთა ოფიციალური სია გამოაქვეყნა, სადაც 152 ადამიანია შესული. ათობით მოქალაქე ამ დრომდე უგზო-უკვლოდ დაკარგულად ითვლება. მოსახლეობა სტიქიის შედეგად გარდაცვლილთა გაცილებით დიდ რაოდენობაზე საუბრობს. არეულობა გრძელდება სირიაში, გავრცელებული ცნობით დამასკოში, ჰამასსა და კიდევ რამდენიმე ქალაქში მთელი ღამის განმავლობაში ინტენსიური დაბომბვები მიმდინარეობდა. ბრძოლის გაძლიერება რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრის გაეროსა და არაბული ლიგის წარმომადგენლებს შორის დაგეგმილ შეხვედრას დაემთხვა. როგორც ცნობილია, საერთაშორისო საზოგადოება კიდევ ერთხელ მოუწოდებს რუსეთს შეწყვიტოს პრეზიდენტ ბაშარ ალ-ასადის მხარდაჭერა. სირიაში განვითარებულ მოვლენებს უკვე 16000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. რუნამენ ფასეფ 35 ადამიანი ემსხვერპლა ნეპალში მომხდარ ავარიას ავტობუსი რომელთაც ძირითადად მომლოცველი პილიგრიმები მგზავრობდნენ არხში გადავარდა შემთხვევა ინდოეთის საზღვართან ახლოს მოხდა მომლოცველები ქალაქ ტრივენიში მიემგზავრებოდნენ ავარიის გამოწვევ მიზეს სამართალდამცველები სწავლობენ
ერთი ადამიანი ემსხვერპლა და 10 დაშავდა სტიქიის შედეგად პოლონეთში ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთ ნაწილს ძლიერმა ტორნადომ გადაუარა, რამაც 100 მეტი შენობა დააზიანა. მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა 400 ჰექტარამდე ტყის მასივს, რომელიც ტურისტებისათვის პოპულარული ადგილია. დააზიანდა ელექტროგადამცემი ხაზები, რის შედეგადაც გარკვეული ტერიტორია ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. სტიქიის ზონაში სალიკვიდაციო სამუშაოები უკვე დაწყებულია. Კვლავ სტიქიას ებრძვიან იაპონიაშიც. წყალდიდობისა და მეწყერის შედეგად გარდაცვლილთა რიცხვმა უკვე 27-ს მიაღწია. დანგრეულია ასობით საცხოვრებელი სახლი და გზა. შედეგად რამდენიმე რეგიონი ამ დრომდე გარე სამყაროს მოწყვეტილია. სამაშველო სამუშაოებში ასობით მაშველთა ერთად ვერტფრენები და სპეციალური ტექნიკაა ჩართული. ეს რეალ ტივის საინფორმაციო სამსახურია. დაგვეულდით უახლესი ინფორმაციით. ჩვენ 16 საათზე ბრუნდებით.